ეთერში ახალი 6 ხულოს რაიონის სოფელ ბოჭაურში მოსახლეობა სოფლის განვითარების პროგრამით ჩატარებულ სამუშაოებზე უკმაყოფილებას გამოთქვამს. ადგილობრივები უხარისხოდ და სანახევროდ გაკეთებულ სტადიონზე საუბრობენ, რომელზეც 36.000 ლარი დაიხარჯა. სტადიონი პრაქტიკულად უფუნქციოა. მათივე თქმით, ყველა პროგრამა სანახევროდ კეთდება, რაზეც ხელისუფლება რეაგირებას არ ახდენს. სოფლის ბოჭაურის სტადიონში ჩაიდუა 36.000 ლარი. რის შედეგადაც დასრულებული არ იქნა ეს სტადიონი. არის ავარიულ მდგომარეობაში, ბავშვებს ეშინიათ შესვლა, არის დაჭაობებული. ეს სკოლა აშენდა სოფლის ხარჯებით, ხალხმა, სოფლისმა მიიღო მონაწილეობა ამ სკოლის მშენებლობაში, მაგრამ მას შემდეგ არაფერი არ შემატებია, არ ხედავს სკოლის ეზოს. სტადიონი გაკეთებული არის სახელმწიფო პროგრამით, რომელსაც აქვს ხარჯები, დამნაშავე პირები დასჭირი არიან. და შემოტანილ სახით მოხდება ისევ სტადიონის რეაბილიტაცია.